მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ ყველას გისურვებთ ბედნიერებას, წარმატებებს, ხვავს და ბარაქას. აი, არ ვიცი, ყველაფერს საუკეთესოს. ყველაფერი თუ რამე წენა გქონდა გულში 2021 წელს და 2022 ყოფილიყო ჩვენთვის. ყველაფრის საუკეთესოს მომტანი. მე ხა ჩემთან რა ხდება? აგე რა სასეჭრელი იყო? ანუ გოზინაყი დავჭერი, არის უგემრიელესი და ის ნამცხვარი, ყველანაირ მოლოდინს გადავჭერბა. ხო, ისეთი გემო აქვს, აი სასწაული. აქეთ ეს კიტვი და პამიდორი და მწვანილი, ეს ნიგვზიანი ბადრიჯანი, ქათამი და ყველი სასორტი და იქით ვიჩინის სასორტი და ტასონ აქეთ ამზადებს ხილეულის და მე მეგონი ძალიან ბევრი დაალაგე და გადმოიყრება, ინახე რა დაემართა. ამდენი არ არის საჭირო, ცოტა-ცოტა დაალაგე, რაც ეტევა დე. ხო, იქით თეფშები მაგ ამზადებული და ახლა უნდა ჩამოვალაგო ჭიქები. ხო, რა გეოლოგი, ხო, ესე იგი შემიძლია. ხო, დადე, მანდა მე შევინახავ. ეხლა უნდა ჩამოვალაგო ჭიქები, ჩანგლები და აი ესე გამოიყურება ტუჭები, რომ მიხავს ბოშში თეფშები. რომელთაც გავშლი მაგიდეს. აი ამას ტუმბუჩკაში და აი ამას გამოვიყენებ ღვინის ჭიქებად და იმას წვენის ჭიქებად, ეს ჩანგლები, ეს ტრიუფელები რომ ვიყიდი, ამასაც დავდებ სუფრაზე რა თქმა უნდა და აუცილებლად დავდებ აი ამას საფრანგეთიდან გამოგზავნილ შამპანიურის ბოტს. ხო, იქ თეთრი ლიმონადი მიდგას და მეორესაც ამოვიღებ. ვის უნდა მიიღოს აჩუქარი მეგობრებო, გოჩენენდე? როგორი საჩუქარი გაქვს? ვაუ, რა მასია. ჩაიცმე ხო დღეს? ას უნდა მიგდადო თავისი საჩუქარი, ჯერ არ გაუხსნია და ერთ საჩუქარს უკვე ხედავ, ნეტავ ისია და აი ის სალფეთში როა გახვეული, ერთას უნდა გაუხვი, თოვლის პაპას უნდა დავახვედროვო. კაფეტებია ხო დე? ხო, ას უნდა დავუდო თოვლის პაპას, რომ მოვაო, მე ხო მაგ დროს გარეთ ვიქნებიო ფეიერვერკებზეო და ხო, როდა რომოვაო დახვდესო მოკლედ. ტელევიზორში რაღაც ფილმია ჩართული. ახლა აი ამ ნათურებსაც გავანათებ. ნელა უკვე დავიდე ნელა. ჩიქილამაზი. პატარა ის ყავს. ფონდის ფერია. მეგობრებო, მე წინა საათოთ გადავწყვეტე ცოტა გავფრანჩულიყავი. ტონალური წავისვი. ლუმიანა რო ქვია. ეგ წავისვი, ვარდის ფერი, ფუჩის საცხი და თვალებზე ცოტა ცისფერი. ასე გადავწყვეტე გავფრანჩულიყავი. მაისურს გამოვიცვლი და უკვე დავიწყებ სუფრის გაშლას. ტოლმა გავაცხელე, სალათებიდან შეთებშები და სალათებიდან სხვა ყველაფერი, მე უკვე თებშებზე გადმალაგებული ვარ, გოჭი თებშები და სალათები. ანუ უკვე თებშებზე მინაკია, თებშები და ჩანგლები დანიშნავს, თებშები და ჩანგლები უკვე გამზადებული აქვს და დავიწყებ სუფრის გაშლას. აი ესე გამოვიყურები წინა საახალწლოდ, არც ერთ ახალწელს არ ვიპრანჭები ხოლმე, საყურები ისე ვიგემიკეთია. აი ესე ჩაკრასკოს გულის ხო, მაგრამ წელს მომინდა და ეხლა წავედით და გავშალოთ სუფრა, ჩემო საყვარლებო. I don't
want a lot for Christmas. There is just one thing I need. I don't care about the presents underneath the Christmas tree. I just want you for my own, more than you could ever know. Make my wish come true. Oh,
მეგობრებო, სუფრა უკვე გავშალეთ, აი ნახეთ, წასნა მკუთკა ჩაიცვა, ახლა ლიზუნაც იცმევს, ჩვენც ჩავისვენ და გავალთ გარეთ ფეიერვერკების სანახავად. მერე შემოვალთ და ნახავთ თუ დაგხვდება რამე საჩუქრები. მეგობრებო, ყველა ნიუკი გავიდნენ გარეთ, ბავშვები ჩემო გარეთ აიან ფეიერვერკების საყურებლად. ეს კუთხე ჩავიცი და გავიდი ჩემო საყურებლო. სუფრაზე სანთები ავანთეთ. რამდენიმე წუთში უკვე ახალი წელი შემოგზანდება მეგობრებო. ადრია ჯე? ჯერჯერობი ჩვენთან ხოლმე შორიდან ისმის. ბრახაბრუხების ხმა აქ დიდი იმების ხმა არის ის ფეიერვერკების. ბავშვებო, სათხარც იმტასუნას შესივდა. დიდი ამბებია, ჯერ სუფრასაც კი არ შემოგხდომილოთ, იმიტომ რომ წასვლას ძალიან უნდა თავისი კალიას კი საწყობა, რომელიც თავის პაპა მოუტანდა, რომელიც ძალიან დიდი ხანი უნდა და მეც ძალიან მაგარი საჩუქრები მივიღე, აი ძალიან, მაგრამ კვიდებით რომ უცხოთ არ გავხსნი. ვერ ვითმენ, მაგრამ ძალიან მინდა ამის გახსნა, მაგრამ უცხოთ არ გავხსნი, ეს არის ადვენტის კალენდარი. შესაძლოა წელს 12 პროდუქტი კოდალის და მიზონის პროდუქტები. მოყვა აგრეთვე უყურეთ როგორ ის ასაჩუქრე ძალიან ლამაზი ყუთი. დღეს შეგვით აი ესეთი პრემიუმ ჩანთა, სადაც შეგვით კიდევ დღეს უმაგრესი რაღაცები, ოღონდ მე მართლა არ ვიცი რა დღეს. არც კი ჩამიჭყიდა და არც გამიცნია. ეს არის ჩემი მეუღლის საჩუქარი, რომელთაც ძალიან გამახარა და ხვალე, ანუ ნახოთ, შეიძლება დღესვე გავხსნა და გადავიღო ვიდეო თქვენთან ერთად თუ რა. ლალას ვაჩქარებ. ლალა ვაჩქარებ და სანა ვეღარ ითმენს, როდის აეწყობა თავისი კალიასკა, ცოტა რთული მექანიზმი აქვს და ჩემი მეუღლე აწყობს, მამიკა უწყობს ტასუნას და აწყობილ მდგომარეობაშიც მე განახებ ჩემო საყვალებო, ყოველას გილოცავთ 2022 წელს, ყოფილიყოს ბედნიერების, ჯანმრთელობის, ხვავის, ბარაქის და ყველაფრის, ყველაფერ კარგის მომტანის წელი, ყველაფერი ცუდი თუ კი რამე მქონია დარჩენილიყოს 2021 წელში, წაიღოს ყველაფერი ცუდი. გასწავარია. ვაო, დე, ძალიან მაგარია. სტიკერია. ბევრი რაღაცის. აი, ჯერ ესე. ასე მიიღო მობილური, რომელიც უნდა და Android-ი. ვაი, არ ჩანს. და არის ვარტყველანი გახარებულები, არ გაგვეცნია ჩემი მეუღლის საჩუქრები, რომელიც ვაჩუქე მე. ჩუქრებსაც გაჩვენეთ მეგობრებო, საჩუქრები მე დავათვალიეროთ. ეხლა ცოტა ხნში ჩვენ უკვე სუფრა შემოვუსხდებით, ეხლა თოლმას ამოვიღებ. და დავიწყებთ кейს. მამა, ვერა ვაჭარგად ისე. გაგა. მოგესალმები, თიცია. მოდი ნახოთ. მე რაცაც მელი მომეტანა, თოვლის ბაბუა. თუ თოვლის მამიდა. თოვლის მამიდა. აა, მიდი გოჩვენე. აი. აი, აბა მიდი. მეტა როგორი იხსნება. ისე ლამაზად არის, შეფუთული გახსნაც არ გინდა, ხო? აკეთ კალიასკას ვაწყობ. აი ცოტა უკვე აწყობილია. ხო, წინ მივიწევთ. აი, ეგრე ცოტა გახიედე. აი, ოიცა.
ხო, მიდი გახსენია ბაჭკანა. ისევ იქ გვერდზე ვენახე, მიდი. აბა რა დას გვაჩვენე. მამიდა მოუტანა საჩუქარი და ეხა ხსნის ასონა ლიზუნას უკვე აცვია მამიდას მოტანილი ლამაზი სვიტრი. ასონას აცვია ბებოს მოტანილი სვიტრი. ჩაროლი მომიტანა. ვაუ, რა ლამაზი ელასტიკია, დე აბა გაშალებ ჭყვიალა. ლამაზია, დე ძიმშვიდობაში, დე ლამაზია. ძალიან მომეწონა. და ქება მიიტოლე. ვაუ, ძალიან ლამაზია, დე. მიყვარხარ. დაბნებო. სანამ ტასუნას კალიასკა იწყება, სუფრესთან მან ჩვენს ხდებით, იმიტომ რომ ტასუნას უნდა ეს კალიასკა ეჩქარება და ტასუნას იდეა იყო, რომ ერთ ცალიო ყველა არ გახსნაო. ვიცი რომ ვიდეოში გინდა გახსნა, მაგრამ ერთ ცალი გახსენიო ისიც ვიდეოშიო, რომელიღაცა ფანჯარაო, რომელი ფანკარები გახსნა. ბა, პირველი. მოდი, ამედე. აუ, ის რომელი გახსნა? რომელი? აი. გახსნა, მოდი, თანმიმდევრობით. პირველი გახსნა, რომელი პირველი? აი, ეს არის პირველი. წერია ის. ეს არის პირველი. ამის გახსნა კოდალი, მეგობრებო, კოდალი. მეტასხებში დაიმანა ხეთ. ა ლოსიან ტონიკი. ტონიკი, მეგობრებო. კოდალის ნახეთ რა მაგარია. კალიასკა წაიწყო, მეგობრებო, ახლა ნახეთ როგორია. ძალიან მაგარია. ვიცი რომ ძალიან მაგარი პროდუქტები იდება. აიწყო კალიასკა? აბა მოიტანე. კალიასკა მოდი. ცოტა უკან წადი, ცოტა. აი. ეს ჩასაფრენია კალიასკაში. ნახეთ მეგობრებო, რა მაგარი კალიასკა, შეხედეთ. და მოყვა ჩანთა. ნახეთ რა მაგარია. აუ, როგორ მომწონს, ნახეთ. აკეთებს. ეხლა გადავიღოთ. ძალიან ძალიან ლამაზია და ეხლა უნდა გავხსნათ მამიკოს საჩუქრები. მოყვა ესეთი დედის ჩანთა ტასუნა და ნენელა გავატარეთ ეს ლამას აღამოს ტასუნას ძიდას ყარჩა ხდე ტასუნას უკვე აღარ აინტერესებს აღარაფერი თავისი კალიასკა ისე უხარია მაგით თამაშობს მე ახლა აქედან უკვე დაგემშვიდობებით კეთილი სურვილებით ყველას კიდევ ერთხელ გილოცავთ ბედნიერების ხვავის და ყველაფრის ჯანმრთელობის და წარმატებების წელი ყოფილიყოს ჩვენთვის და სრულიად საქართველოსთვის. ძალიან მეყვარხართ. აბა გემშვიდობებით, დროებით.